დღეს ისეთი რამეები დააფრუნთრუშა. ოხ, გადასარევი, ახლა ამას თაფლს. ესე ლამაზად. რა არის მოუყევი მაყურებელს რა ქენი, რა ჩეიდინე? ეს არის კომში და ვაშლი, ღუმელში გამომცხვარი, გენაცვალე და თაფლი უნდა დავატკბო თაფლი, შაქარი არ უყავ, იმიტომ რომ რა ფერი ვაშლის პეროგები იქნა ნახე? კი, ბოლომდე უნდა შევინარჩუნო ჯანსაღი პროდუქტი. აი, შეხედე. რა მოუხდება? შეხედე. ყოჩახ ნინო, ყოჩახ, ყოჩახ. შეხედე, შეხედე. მაგაც რომ ჭამს ადამიანი? თაფლი, ამას ხო იცი ცოტა ურევია წაბლი. რაში? ამ თაფლს. ხო და იმისაა გადასარევი. აქ არომატი თავისი წაბლის. მაგი არის შენი მამიდაშვილის, ნინო. ხო, ვით შემოქმედი გომის. შემოქმედი გომი. გომის მთის. კვაჭანტირაძეა ისიც? ბურჭულაძე, მამიდაშვილი კვაჭანტირაძე ვერ იქნება. რატო კაცო, ნახევარი საქართველო დედის გვარზეა და. არა. რა ფერი ვაშლები? ნახე რა. ნინო, აი ბევრი ხომ არ მოუვა? ზურიკო, რა ქენი ხლა გადაათეთრე. კაი, ეყოფა, არ მოგიშალა არავინ, ხომ ასე აკანკალა და გაათეთრე. ცოტა უნდა. აა ნინო, რომ დარდობდი მშვენიერი გამევიდა. კი პაცეკია მოჭყანული, მაგრამ არაფერ არ შეიძლება მე და შენი მშვიდობიანად ყოფნა. რატო არ შეიძლება? არ შეიძლება. აბა მე გადაწყვეტილი მაქვს ერთი საწყენი სიტყვა შენი მისამართით არ ვთქვა. გინდა ბუცელი გამეითუშე. ამ წელიწადში, ხო? გინდა ვარდი, სადაც გინდა მეიბნია. ამ წელიწადში. აა აგერ იყოს მაყურებელი მოწმე, ერთ საწყენ სიტყვას არ გეტყვი. კარგად, თუ მოიცემი ამ წელიწადში შენზე კარგს ვილაპარაკებ. რამდენი დღე მაქვს დარჩენილი დღეს რა რიცხვი? არ ვიცი, გამოვთვლი ახლა მაგ დღეებს და გეტყვი, მოგიზომა. ორი კვირა მაქვს დარჩენილი. დედა, აი თოვლი მომწონს და მეტარი. აღარც არ გაათეთრო ბევრი, იმიტომ რომ ტკბილი გამოვა ძალიან და ვინმე დიაბეტიანი შეიძლება გვეზარალოს. დიაბეტიანი აქენ არ კაცია რა. ახლა აგ ეს ჩამოვჭრი. აჰა. კაი, გეყოფ ამ დეიფილოსოფია დავასხა ჩაი ერთი. დაასხი. ისედაც დღეს დაზარალებული ვარ, ჩაიზე გადავყავარ. დაზარალებულია თვითონ ჩაის გამო და მე რო ვარ დაზარალებული არაფერი. შენ ხომ გამოასწორე, მიიბნიე ვარდი მშვენივრად. ვარდიც ფეხსაცმელიც ყველაფერი უკვე გლახა პალასაზე ვარ ამდგარი. დღეს გლახად, გლახად. თეონა მომეცი შენი თეფში, შენ შემოგევლენ. ნახე რა ფერი ფუნთრუშა, უფ რა მიყვარს. შეგიძლიათ ესეც მიირთვათ უკვე, ძალიან გემრიელი და კარგია. სპეციალურად ხის კოვზი უნდა იხმარო მხოლოდ თაფლში, ზურა. არ უნდა გააკარო რკინა. ამბობენ და მაგის აზრი მე ვერ გევიდი. რა მოსდის რკინა? რაღაც რეაქცია ხდება და მაგი მამიდაშვილმა გითხრა? ჭანუყვაძე? მე მაგი მითხრა სპეციალისტმა. ნინოსთვის განსაკუთრებული. პატარა, მე პატარა ხო ხო, შენ პატარა ტკბილი ფიგურას აფუჭებს და პატარა ხო, ახლა თხელი. თხელი. ეს ხომ იყოს სვეტსკურ ოჯახებში იყო სხვათა შორის ბევრი გაპრანჭული ის მინახავს მე და ისე მოიტანა ცხოვრებამ და ჩემთვის თხელი და სულ ფიქრობდი რა ფერი შეიძლება ტორტი გინდოდეს ადამიანს თხელი. ჭიქაში დაგ. სულ მიკვირდა. ახლა აღარ მიკვირს. ზურა გეხვეწები, მერე ბუხარი გამოანელე თორე შემებრა წასულ. და შენ პრეტენზიებს ვერ უვედი ნინო და რა ვქნა? შენ პრეტენზია რომ გაგათვე ჩხუბობ, გაგაცივე ჩხუბობ. მაგი პრეტენზია? გური შენ უნდა გაანეიტრალო. მე ორი ნაჭერი? შენ ორი. აი გური ყველაზე პატარაა და ორი ნაჭერი. იმსახურებს გური ჩვენგან მოფუთფუთებას. გურისთვის ჭიქა და მოქუთქუთებას. ოხო, რა სურნელია. სიყვარული არაერთხელ სიყვარული განახშირად ერთხელ მოვა ისიც რიგი. კარგია გური, კარგია! რა გიჯდება ძალზე ძირი, კარგად თუ არა გაუფრთხილდი. რა გიჯდება ძალზე ძვირი, კარგად თუ არა გაუფრთხილდი. წავა აღარ დაბრუნდება, ფაქიზია მეტად ძვირი. უფ, რა კარგია გური. რა გიჯდება ძალზე ძვირი, კარგად თუ არა გაუფრთხილდი. რა გიჯდება ძალზე ძვირი, ფაქიზია მეტად მირი. ყოჩა. კარგია. იცი რა, რაღაცა სხვანაირად დამყუდროვდა, უნდა ვთქვათ ესეც. კი. სხვანაირად დათბა. ბოლო დღეებია რაღა დარჩა. ახალ წლამდე ბევრი აღარ დარჩა და მე ბევრი რამე მაქვს მოსასწრები, ბევრი ახლობელი მყავს სანახავი, ბევრი მასწავლებელი, ჩემი მასწავლებლები. ბევრი ადამიანი მრჩება ყურადღების მიღმა და ეს ამბავი მთელი წელი მაწუხებს და ეხლა როცა უფრო მცალია, ბაღი უკვე გაქუცული და გაცარცულია. უფრო აქვს ადამიანს დრო იმისთვის, რომ მოიკითხოს, მოესიყვარულოს, დაგვიანებული სალამი და დაგვიანებული სიყვარული გაუზიაროს. კი ბატონო. ადამიანებს და ეს ძალიან კარგია. ზურა ცეცხლი რა შვება, ხომ არ განელდა? არ განელდა, არა და მე შინია, ახლა ზურგიც არ ამოეწვა. კაია, კეთილი. ქალბატონ ნინოს. ძალიან მაგარია. მე მყავს ერთი მამიდა, უსაყვარლესი, უსაყვარლესი. აი ძალიან საყვარელი და დიდად კაი მზარეული არაა. ხო და რომ ვეტყოდით რამეს, მამიდა, გამოვიტანი ახლა. ვეტყოდა რა ვქნა მამიდა, დღეს არ გამომივიდა. მაიმე წაყვანე. და ჩვენ რაც გამოვიდა იმას ვუქებდით და ვეფერებოდით რომ გაგვეზიანებინა და მერე ჩემი მამიდას მიმართ არაკეთილგანწყობილი ადამიანები ამას იყენებდნენ და ასე ამბობდნენ. დღეს გუგულის არ გამოვიდა. ხო და დღეს არ გამომივიდა რამე რომ არ რატომ არაა დედაჩემს რო ვეტყვი. დედა რატომ არ გაგიკეთებია დღეს გექნა რამე სადილი თუ რაღაცა? რა ვქნა დედა არ გამომივიდა. წაკბენს მამიდაჩემს. რა თქმა უნდა რძალია და აბა. რაფერ მოვკლა რა ვქნა. კაია. ღმერთო გამაძლევია ახალ წლამდე რომ არ დავკლა. რა ახლა არ თქვი ამ წუთას რომ კარგად უნდა იყო ჩემგან ვერ გეიგებ ცუდ სიტყვას. ხო და ვთხოვ მაღალ ღმერთს რომ მომცეს გაძლება მომცეს ძალა მომცეს რომ შენ აგიტანო. მე ისე ვარ ახლა მომზადებული. შენ არ გაგიგონია? ერთი სული მაქვს როდის დეიწყებ რამეს. შენ რომ ხორყაში გეტეკო. შენ არ გაგიგონია უყვარდა და მოკლა. გაგიგონია? ოტელო. ოტელო არა მაგის მაგალითი არის ამფერი მაგალითები საზოგადოებაში. დედა, დედა, დედა. ერთი ვინმე ზედმეტი გაბედოს. მგონი რაც ვიმღეროთ, რომ უკვე ის ხასიათი უფრო იჩნდება. მე არა, რა გაძაბულობა არა. გავდრდა, გავდა, ვეღარ ითმენს. უყვარს მისი თავის, უკვირს რომ როგორ გაძლო. ძალიან, ძალიან დღეს ძალიან სიამოვნებაში ვარ. როგორ გავძლო მე რომ გამიეშანთა მომეტოვე. გულმა უსიყვარულო. ნინო მელიზმებით მღერი, ცოტა უფრო დაბლა. კაცო, უმელიზმოდ იმღერე შენ მარტო მე რომ მღერეო, იმღერეთ ერთი თქვენც უმელიზმოდ, ხო შეიძლება. ახლა იგეთ რა გამოვა ჩემგან. ვინც საქმეს აკეთებს კრიტიკას, ის იმსახურებს საერთოდ. გებილიაო სიყვარული უფრო კაია. სიტყვება მინდა გაგიარაგო გებილიაო სიყვარული ჩამოართვით ერთი ამას ეს ახლა რა. ნეტა სიროპი გახადა. ვაიმე, ვაიმე რა. ჩამოართვით, მოაცილეთ ესენი აქ ეტა. არი რა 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 რი რი. გებილიაო სიყვარული დღევანდელი დღე დასრულდებოდეს კარგად და აღარ გვინდა აღარაფერი. ყველაფერი ლიქსია. წყალქვეშა დინებები არის ახლა, თქვენ არ იცით რა ხდება, ერთი სული აქ რო ისადგება რა. მერე რა რომ წლები ცაში მიფრინავენ ვერცხლე. გური შენ თუ გაანეიტრალებ ეხლა თუ არა? გეფიცები ჩემს სიყვარულს რამაც არ შევეცხლე. გურიმ გადაწყვიტა გადააბა სიმღერები. თოვლიდან მაგაზაფხული მოსვლასა. ნინო, რაც უნდა ამდენი პუდრი? ახარ და მოდიქული იახარ და მოდიქული გამიავრილე. ასე უნდა გამოთქმით სიმღერა. ეს სიმღერა. ეს რა რაღაც ახალია. ასე უნდა. არ იცი? არ საიდან. როგორ? მარტო შენთან თუ ნახავს მაგ ფერ ილეთებს ადამიანი, სხვაგან სა უნდა ნახოს. რა მევღენე? რა მშვენიერია, კარგი არის. დღეს? ვის ვეძღვენი? დიახ. გულებში, გულებში. გულებში და გულებში, გასაგებია, გასაგებია. არა აუცილებელი ყველაფრის გამოცხადება. დიახ. ჩვენ მყავდა დღეს არაჩვეულებრივად კარგი სტუმრები, გური ამისთვის კიდევ ერთხელ შენ დიდი მადლობა. ნინო შენ დაგვატკბე და გაგამხიარულე. გაგვამხიარულე და ეგ ნავარჯიშები იყო და კაი იყო ნამაცადინები გქონდა. მელიზმები არ იყო. მადლობა. ოჩახ, ნინო გადაგვირჩა, არ გამეიშანთა ყველაფერი და დედა ნინოს თემა არის უსასრულო ამბავი. ნინო არ შენ ჩემ ცხოვრებაში არ დასრულდები. ვაიმე, ვაიმე რა სანამ ცოცხალი ვარ, შენ იქნები ჩემთვის უსაყვარლესი ადამიანი. დიდხანს. შენც ასე დიდხანს იყავი, ზურა დიდი მადლობა, თეონამ დღეს გაათოვა. დიდი მადლობა თქვენ ყველას, რომ ვიყავით ერთად, თუ ჩვენი სიყვარული თქვენთან ცოტა მაინც მოდის, ესე იგი მიზანი მიღწეულია. საყვარლებო, დიდი მადლობა, ჩვენს მაყურებელს, დიდი მადლობა. უსაშველოდ დიდი მადლობა..